squad, დღეს მე და იონე უნდა შევეჯიბროთ ერთმანეთს თამაში, რომელსაც ქვია ნელა ზვიადი. გამარჯობა, მეგობრებო, მეც ნანასთან ერთად თამაშობ ნელა ზვიადის მეხუთე ნაწილს. ნანა იქნება ნელა ზვიადი და მე ჩხარა ზვიადი. აი ეს ქართული თამაში, როგორც მიხვდით, დღეს მე პირველად დავტესტავ, ვიცი რომ რთული თამაშია და ისიც ვიცი რომ ქართული მიმებით არის გაჟღენტილი. ჩვენი მიზანია რომ რაც შეიძლება შორს წავიდეთ თამაში და 30 წუთის შემდეგ ვინც ყველაზე შორს იქნება გასული, ის იქნება გამარჯვებული. Let's go. აქ ვიცი რომ აქ რაღაცა ყველაფერი უკან არის. მიდი ნანა, მიდი. I'm going to go to the house. მარა ისი ძალიან ახლოს ვიყავი ჩემს ეხა უფრო უკეთესად უნდა გადავიდე. შეგვიძლია. აი ჩვენი ჩეკპოინტის მეგობრებო. ფასს თულია რომ ინსტინქტურად მაინც ამ ოქროებისკენ მივდივარ რომ უნდა ავიღო. ნანა, შენ თუ აიღე ჩეკპოინტი აბა. მისა ვაქ მოვედი ძალიან რთული ადგილია რა. ვუხო. ჩემი ჟენი ტესტა. გუჩო საღო. ამ პირველ იმასაც თუ ვერ გავიარე, საღოლ. ძართულია სოლშურის. Perfect. Nice, nice. ბაზარი არა, ბო. დამყავს ბაზარი არა ახლა. შეიძლება მოვა არის ხო უარი ბაზარი არა, მაგრამ შეიძლება კიდე ბიჭი კაიექსები გონიოთ, შენ ბიჭო. ძმა. ამას ხო მაგალა იმედი არ თამაშობენ. აგერ მეორე ადგილას ვარ უკვე მე, ნეტა იონე, სანდარი კიდე პირველში იქნება გაჭედილი. აი ბაზარი არა. დამყავს ბაზარი არა ახლა. შეიძლება მე არ თქვა უარი ბაზარი არა, მაგრამ შეიძლება ბიჭი კაიზაცი იყო. ნუ რა უნდა, აბა გავიარა, ეს ჩვენი გადალახვადია. ცოტას და იმენა აი კოინს ეგრე ჩავხუტებდი. გავივლი, გავივლი, ხო გაიარე, ხო გაიარე. არა. ჰაიში, ჩამჭრეს. აქ თვითონე დამშვიდი ხა ცოტა ხან ნერვი დაიმშვიდე და ხა შევეცდები რომ უფრო ცოტა ჩქარა იქნება. ხა, აქეთან ამ შეშორის ვიყავი წამოსული და ეხა უკან დაწავიდე? ეს ასვაზროვენ ესენ. კარგად ვიყავით, შემოგევილოთ ტრაქში მიყვარხართ ყველანი, ტრაქში, შეიძლება ტრაქში. ტრაკში მიყვარხართ ყველანიო, ძმა. მოთმინება უნდა გვასწავლონ ჩემს ამ თამაშით, ადამიანებო მოთმინება ისწავლეთო. რამდენი გიჟია ესე ჩემს ყავაში? ნელა, ნანა. ტრაქში მიყვარხართ ყველანი, ტრაქში, გულში კი არა, ტრაქში. გადავედით, მეგობრებო, ყველა დაუმა. ეს ჩემთვის ჩეულური ოპერაციაა, მეგობრებო. აი ჩვენი ჩეკპოინტის კიდე მადლობა, მადლობა. არა! არა მგონია ნანა საქანდე გაევლო. მოწეთ мамаო. დამოწეთ мамаო. ბიჭო, აი რანაირად დარუნა აიღო. ჩვენი ბაზარის ახლოს არის, მეგობრებო. Thanks, Alpha. Jumbo! Hey, that's a shrewd one. Bitch! This is really nice. I'm sorry, I'm Mimi Nana. I'm sorry, I'm sorry. I'm sorry. I'm sorry. We ready? Yes. ნანა, ჩვენი გეიმერი. ახლა იქნებოდეს ტიროდეს, წრემლე სახესი ხო ყავდეს. რა ვერ გავედი ამ ტურშიო. მეგობრებო, ერთი წუთი დახვიჭა კიდე და გეხვეწები. აი ამჯერად მაინც გაგიმართლოს ივანე და მოახდინე კონცენტრირება. ანუ ერთი წუთი დამჭა და ეხა არის ჩემი სიცოცხლის ბოლო წუთები. სანამდეც გავალ, მოკლედ იქ დამთავრდება ჩემი თამაში. ბაზარი მოვიდა. ახლა ცოტა გაფრთხილებული გვინდა.
გადაო, მოვიგე? აა, ამაგარი აიგრე რა, ხო თუ მაინც რაღაცა გავასწავლე, მაგრამ ესე იგი როგორც ჩანს, ცოტა შემძლებია. როგორც ჩანს, მე წავეგე სამწუხაროდ, მაგრამ არა, უშავს პირველიც დაიყო, ცოტა დავსპეცდები და შემდეგ უფრო კარგად ვითამაშებ. მაგრამ ბიჭი, პირველი ტური როგორ ვერ დამხური, ნერვები მეშლება, იმენა რა და აი სახში ჩავდე რეალურად, აბა ერთი 5 საათი გინდა რა. აი პირველი ტური როა ისეთი ძნელია, ამიგენი რა, აი დანარჩენი ისე 8 ტური ეხა, როგორი იქნება? თამაში რაც შეეხება, საინტერესო არის და ძალიან კარგია რომ ქართული თამაში და მე პირველად თამაშობ მაგალითად ქართულ თამაშს. ამ უნიკალურ თამაშს კი რაც შეეხება, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ნამდვილად რეკომენდაციას გავუწევ. ძალიან კარგი სახალის თამაშია. თავის მიმებიანაც, მაგრამ ამავდროულად თან ნერვის მომშლელიც. თუ დავეხმარებით ჩვენს ქართულ დეველოპერებს, ისინი უფრო განავითარებენ ჩვენს ქართულ თამაშებსაც. მადლობა რომ გვიყურეთ, ასევე არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა, დალაიქება და კომენტარება და ხვამდის დროების მომავალ შეხვედრამდე.